Arakatsi sau șen? Arapers armă, n-am obțuara. Șenul da ina noro, am să urbi boroc. Sarașus, ți-ai calit ca sugerdi mestiași roșu. Mișa, mona iha. Risanat slot midi sam polaperze parlamentis milionerii deputati Victor Japanidze. Mestis majoritar Ivanișvilis politicuri danaqopidan, maginebelta razmis lideria. Როცა სჭირდება პარტიას თავს ესხმის ამერიკას, ევროკავშირს, ან მზად არის ადამიანის სიკვდილიც კი გამართლოს ისე რომ არც კი ინანოს. Მერფე მიმიწევლია, ეს არის ჩვეულებრივი დინების თემა არის. მართლა ამას უსურვებ? Მე არაფერს კარგს არ უსურვებ. ჯაფარიძე დიდი ფულის პატრონია. Misi gza simdidrande სახელმწიფო დაკვეთებზე გადის. Misi ცოლის და შვილის კომპანიები მილიონობით ლარის სახელმწიფო ტენდერებს იგებენ. Რაც თავად პარლამენტის მანდატი მიიღო ქონების გადამალვის მიზნით, აქტივები ცოლის, ნათია ხვისტანის და შვილების, ოთარ ჯაფარიძის და ეკატერინე ჯაფარიძის სახელზეა. Ფული პოლიტიკური თავდასხმების სანაცვლოდ. Să parlamentul umbravlosobis Europis maginebelta gundis șeps, șabatis eterma documente bitmia kitha. Gua intereseps, romara mistia seti politicuri murcileba, mingheb datuara sahem cipuscan am din milion. Ai sa ce documente gat ce ni Nu gama de hat, nu gama de hat. Nu, mă zic, am asta, da, ghișe, uite, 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 Ise rom Artski წაიკითხა ოფიციალურ დოკუმენტებს უნდობლობა გამოუცხადა. Არა და იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრით დგინდება რომ ჯაფარიძეების ოჯახი 8 ბიზნეს კომპანიას ფლობს. Პარლამენტის წევრს ეკუთვნის კომპანიას სეტი და პოსტები. Მისი მეუღლე ნათია ხვისტანი აკონტროლებს ჰიდროელექტროსადგურების ოჯახურ ბიზნესს. Ქვისტანი დაშბაში ჰესის 67%-იანი წილის მფლობელია. Შვილი ოთარი ჯაფარიძე აკონტროლებს სამშენებლო ბიზნესს. Ქალიშვილის ეკატერინე ჯაფარიძის სახელზეა გაფორმებული სასტუმროების ბიზნესი. Მე ჟურნალისტებს არ ვემალები არასოდეს. Გარიცი? Თქვენი ოჯახის საქმის ნახავთ, ვისაც ბიზნესი გაფორმებული. Რა შენი საქმეა ჩემი შვილები რასაკეთებენ? Ვინ კითხავ თქვენ რას საქმიანობენ ჩემი შვილები? Თქვენ გვაქვს ერთი ოჯახი. ეს ვი თქვენ? მე და ჩემი მეუღლეს გვაქვს ოჯახი. დია. დია? ხო, თქვენ გადააფორმეთ მასზე, ხო? ერთი წუთი მოისმინე, ერთი წუთი მომისმინე. კი ბატონო, გესმის. Არა, აქ უფლება ჩემს სულს ჰქონდეს ბიზნესი? Oficialuri documente მიხედვით Victor Japaridis, ოჯახის კომპანიებმა ბიუჯეტიდან ჯამში 7 მილიონ 775.565 ლარი წაიღეს. Ეს თანხა დეპუტატის ბაჟის, ოთარ ჯაფარიძის სახელზე გაფორმებული კომპანიების ანგარიშებზე გადაირიცხა. Ეს მხოლოდ მოგებული ტენდერებიდან მიღებული ფულია. Ოთარ ჯაფარიძემ საჯარო უწყებებიდან 86.199 ლარის ღირებულების სამი გამარტივებული შესყიდვაც მიიღო. Seti pliusi. Ho, aber ari. Gamartivebuli shesqidvebi. Risi, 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 risi. Gamartivebuli. Risi gamartivebuli shesqidvebi. Webis momsakhurebebi mestismeriashi. Bodishi ertsuti gvi. Vin gaaketa shesqidva? Sakhmtsipo uqebeba. Pamzondit to kitkhet rato gaaketo tko. Adgilobri tvitmartvelobashi ari tsian khome rom tkoni kompaniebi ra. Erti tsuti misi ertsuti. Eto megetqi amtsutshi. Arekineba marto es gamoritsvulia shepese seti pliusse marto igos, magram rasatskvia მაღალი კლასის სასტუმრო რესტორანი არის ცენტრში სეტი პლუსი. ნახეთ ბატონო ვიქტორ. ალბათ თვითონ ირჩევენ ამას. სვანეთში ადგილობრივები ყვებიან რომ ჯაფარიძეს ყველა ტერორში ხავს. Ვინც მის წინააღმდეგ ხმის ამოღებას გაბედავს, განადგურებით ემუქრებიან. Მე სიმართლის თქმა დამიჯდა სამსახურის გარეშე ყოფნად. Მე ეს ვიცოდი რომ ასეც იქნებოდა. Არა მარტო მე თავისუფლებათაც ბევრს დაუშვდა. Საპარლამენტო უმრავლესობის მაგინებელთა რაზმის მეთაური უბრალოდ რუხი კარდინალია. ყველა სამთავრობო უწყება სვანეთში მას ექვემდებარება და შეწინააღმდეგებასაც კი ვერავინ ბედავს. წონა აქვს და რა თქმა უნდა ოქროს ბილეთია მისი სახელი და გვარი, ეს უდაო ფაქტია.
Deputat Japaridze's business imperia Swanets didi khania gasda. Radicaluri tavdasmebit snobili parlamentaris shvilis Otar Japaridze's expert house-i akhla samsheneblo dakvetebs igebs Rustavidan, Zugdididan, Qvarlidan, Jamshi, Pnjibidan am kompaniis angarishze 1.651.933 lari chairitsxa. 3.188.800 lari miigo Top Construction-ma. Ak deputatis vaji tsilis 50% plobs. Rom ara mamis aseti gavlenebi, shetslebda tu ara milionobit laris byudzhetidan miigebas. Pirdapiri shesqetvebi gavlenebis garashe khortsildeba. Me ar monatsileob arapesh. Tkveni zma monatsileobs isaladebs amambaus. O ai chemi zma alagebs. Argit. Chema zmamel, mama chema ro ona dalagos. Jerti საერთო დამცხვენია, რა საკეთებს მამაჩემი. Რა პირით ვამაყობ მამაჩემს. თუ შეიძლება გამოგაყენოთ ახლა ვიცეთ Ახლა ის დეპუტატის ცოლის სახელზეა. Ნათია ხვისტანის შეფესე ქცია 94-ს ფლობს და შეფესეს სეტი პლუსის წილებს მართავს. Კომპანიას 36 გამარტივებული შესყიდვა აქვს. 292.555 ლარი ჯაფარიძეს მესტიის მერიამ, მესტიის გამგეობამ, საქართველოს ტურიზმის ადმინისტრაციამ, ეროვნულმა მუზეუმმა და სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ჩაურიცხეს. Დოკუმენტები ბიძინა ივანიშვილის მეგობარ დეპუტატს ვაჩვენეთ. ვიქტორ ჯაფარიძემ თქვა, რომ კითხვებს, რატომ ირიცხება მილიონები მისი კომპანიის ანგარიშებზე, პასუხები საჯარო უწყებებმა უნდა გასცენ. Programașii tu, ჩაერთო კომპანია, ეგ მიაქვს არნიშნავს. Შესყიდვების პროგრამაა, ბაბა. Ვინც აკეთებს? Რომელზე მელაპარაკი ზაბი შესყიდვაზე? გიჭირავთ, ბაბა. გამიჭირავთ რა, თქვათო. დოკუმენტი სადაც წერია? რა წერია? მაგალითად სეტი პლუს წაღებული. Რა, ვისგან აღწაღებს? აი მესტის მერია. მიდი და კითხე მესტის მერიას, რატო გააკეთე თქვათო? Aha, nu, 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 საქართველოს მთავრობა ვიქტორ ჯაფარიძის კომპანიებს არამხოლოდ ბიუჯეტიდან დიდ ფულს უხდის, არამედ ფულს ბიზნესის საკეთებლადაც ჩუქნის. აი კიდევ ერთი ფაქტი. 9.5 მილიონ ლარზე მეტი ვიქტორ ჯაფარიძის კომპანია სეტი პლუსმა მიიღო. Ეს ფული იმისთვის მისცეს, რომ ჯაფარიძეს მესტიაში სასტუმრო ბიზნესი დაეწყო. Ის ფოსტა ჰოტელის მფლობელია. Parlamentul este un regulament barom, un pasop pulis 6 tavazes da, ors radkmauda aritod. Ce am compania și 3 milioane de investiții au avut bankit. Banca ma, da, uza, ha, besos, da, uza, ha, besos, cu un debit, atar, mai este programa. Ah, gavike. Oh, da, un aici, cu besos, arăciul ar gândi. Aha, ce am tana soțir de boda, ar mai gaie că te bia. Cu un gaule ne arăpe șuașia. Dram de nie sa bolo, jam și na hevar milioane. Ești romelia, ești romelia, ești. Procentul u finanțeps, companie, sahemci. Da, la una gamosul nu e Victor Japari de Stantua Sorcit, ar da uke tot. Certa și orizo gamciuru alobism, culevare, ma ak ertisa e ciogare moe ba moacin. Victor Japari de Mupaso Puli, business is secret e blat, companii șepni de întormet treși miro. Esva de biț armout gelat ara realuria da, gaule nebiț gareșe, aseti deci care bulițesit, Businessis da finanțebis măpoveba, practiculat ce uțlebelia. Victor Japaridze's companie bi, sargeboben Victor Japaridze's. Ai, mitxari, mitxari. Gavle nebit da, mat, biudžetidan, ძალიან მსხვილი თანხა. Romeliam მსხვილი, mitxari, romel milionem ze laparako. Ati, nahevari milioni cota. Rat, mere, romel tu sargeble. Romel tu sargeble. Mere, aru, datu arun nahevo sargeble, sa mixenit kokatso.
მეგობრობს ყველა ხელისუფლებასთან. ჯაფარიძის ეს ფოტო მიხეილ სააკაშვილთან ერთად სვანეთშია გადაღებული. სააკაშვილი მაშინ პრეზიდენტი იყო, ჯაფარიძე პარლამენტის წევრი. დეპუტატის მანდატი სააკაშვილის პრეზიდენტობის დროს მიიღო. ქვეყნის ელექტროსისტემაში მაღალ თანამდებობას ედუარდ შევარდნაძის პრეზიდენტობის დროს იკავებდა. მაშინ როდესაც ჩუქი ხალხს სანატრელი ჰქონდა. Martla se picra, trogorc cuit, zahle mi-a putut să-l spun. Am să-l spun, bidzina Ivanișul, să am gândit. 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 Parlamentul მუშაობის 10 წლის თავზე. Თუ ახსენდება ერთი საკანონმდებლო ინიციატივა მაინც. Ești საკანონმდებლო ინიციატივა. Აი, გასკედი გულზე, აი ესე მირჩევნია. თქვენი საკანონმდებლო. Აი, თქვენი მითხარით, თქვენი მითხარით. Მე არ ვარ კანონმდებლო. თქვენ და თქვენ ხელფასხო. ვიღებ, ვიღებ. ეს ხომ ხალხი იხდის? დიახ, დიახ. ხალხი. თქვენი საკანონმდებლო ინიციატივა რამდენს გინდა? რომელი? მაინც უბრალოდ. არი, რატომ უნდა გიპასუხო? არ თვლის საჭიროებს თქვენ რა იმეზე გიპასუხოთ საერთოდ. Депутатის ოჯახის ბიზნესის ანგარიშები დახურულია. Ამიტომ შეუძლებელია იმის გაგება ჩვენთვის, რა თანხა შოულობს ოცნების გუნდის მდუმარე დეპუტატი წლიდან წლამდე. ვიქტორ ჯაფარიძეს ამდრომდე 2022 წლის დეკლარაცია არ შეუცია. 2021 წლის დოკუმენტებში კი მხოლოდ იმას წერს, რომ მხოლოდ ერთი კომპანიიდან 418.652 ლარის შემოსავალი მიიღო. 22-ის დეკლარაცია ვერ მიპოვეს ხოთა შორის არ იძებნება არ შეგივსიათ? Შენ ძინაზე არ ვარ.